მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ კიდე ვისთან ერთად Schoolboy Runaways? ანასტასიასთან ერთად. რა ვერ მორჩი მაგ ჯამას გოგო შენ? იმიტომ რომ ყველა გადასვენს ესე იგი ყველა არა ორი შუჭობე და მიკროფონს გავიკეთებ და დავიწყეთ. აი მიკროფონს მიმართვა გოგო. და უნდა ვილაპარაკო. ხო. რო იწყებ ლაპარაკი მოგინდება მითხარი. გამოწერთ არხი ეგ ყველაზე საინტერესო. ხო, კაი, ჯერ გამოწერას ნუ მიახტი, მაგრამ ხო, კაი, გოგო ხარ, რომ გამოწერა უთხრა. დადე ჩემი ტელეფონი. კაი და ანასტასია სქულბოი მე უნდა ვითამაშო, შენ კი არა რა. კარგი, მოკლედ. მოდი აღარ გვინდა რა შემორტყმება. არა, არა. დებილობა იყო რა. ხო. რომ დაგვავიწყოს სად იყოს. მოდი იქ ვნახე, აბა ნატურა ერთხელ ვნახე. ეწუთი. ვეცდებით რომ მე და ჩემ ადამიანს Schoolboy Runaway დავხუროთ. ხო, ჩემ ტელეფონში, ხო. ამათ ხო იცი რომ ხო, აქ არაფერი არასოდეს არ არის, მართლა გეთანხმები. როცა ლაპარაკი მოგინდება, ცოტა მიიწიე მიკროფონისკენ, კაი? გამოწერეთ არხი. დალაიქეთ ვიდეო. აუ დილა რატო არ გააკეთე? დილა არის. ამიტომ რომ გააკეთე სულ დილა, სულ დილა. მზე რო იყო. არა გოგო დილა. აბა არაფერი არ იდება, იქ არ გახსნა კარგი? რა? აქ არა გიო. აქ არაფერი არ იდება და არ ეგ ვიცი, მოიცა. სხვა გააკეთე რა. ხო, სხვას გავაკეთებ და ხო, გეტყვით რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ყოველ ჯერზე უნდა გააკეთოთ ეგენი. ხო. რა? ყოველ ჯერზე უნდა გააკეთოთ ეგენი. ხო. ოჭე და დაწყნანდი გოგო. კურბი კურბი გზე ეს ნომერი გააკეთე. მოიცა. What the f მალე, მალე, მალე. ვაიმე მე მგონი დამერხა. გაჩერდი ნუ ყაყალებ. ვინ ყაყალებს? შენ. მე არ ყაყალებ, ნუ ვარ. ო მიკროფონი შეჭამა იმენა გაჩერდი. გაჩერდი თორე ემოჯი. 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 შოკოლადი? არა. შენ შხუნა არის. რატო გააღე? რატო გააღე? აუ არ ვიცი. ე მაინც არაფერი არ ხდება. მიკროფონზე ის გააკეთე. რა მიკროფონზე? კრუბი კრუბგზე ეს რო რაღაც აუ ეგ არა დებილობა და იქიდი რა. ჯერმე რაღაცა. არ დებილობა მეგობრებო, იმედია დავხურავთ. ნუ ალბათ ვერ დავხურავთ, მაგრამ იმედია დავხურავთ. ნაჩნიკი მჭირდება. ეს კარი გააღე. ნაჩნიკი მჭირდება და ვერ გავაღებ. ვაიმე, ვაიმე! დედა ჩემი მიდის ყვავილების მოსარწყავად. ეგ რა წყვეტ. განედ მაგ შოკოლადს თავი. ეხ შენ უნდა შეჭამო? რა? მეგობრებო, ანასტასიამ ცოტა ხნით გავიდა დაუძახეთ, ისა დაუძახეს მეგობრებმა. ცოტა ხნით გავიდა და დაგვიბრუნდება ისევ ანასტასია. შენი რა გული გამიყედ ქალმა ხო წაიღო რატო ვინი რა? დამანებოს რა თავი გამატარე რა ეზოში მინდა ვახ. აი შემოგვიერთდა მეგობრებო ანასტასიაც. რატო გაგიხეთქა გული რა მოხდა? ვინმე დამადგა შუა იმაზე. მეგობრებმა დაგიძახეს, ხო? და რატო დაგვიძახეს? დამიძახა? რა? რა? მეგობარმა დაგიძახა თუ ვინ დაგიძახა? მეგობრებმა მეთქი, ვერ გაიგე. აა მეთქი. ვერ მართლა ვერ გაიგე. მუა. მეც. მეგობრებო დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ხო ხედავთ რომ აუ ეგ არაფერია. ხო ხედავთ რომ უკვე ყოველდღე ვიღებ ვიდეოებს და გეხვეწებით და მილაიქეთ. აა იცი რა გაკეთე გიო? ის რა არის? ხო რა უნდა გავაკეთო? ანუ ნახე კონდიციონერი ჩაერთე რომ ცუდი სუნი დადგეს და ეგრე გახვალ გარე. ეგ ვიცი კაცო, მაგრამ მე რომ დაგავიწყო თუ. მოიცი ჯერ საპე ამის, მაგრამ ნათურა მჭირდება რომ შუქი ამანთო. რა სულ რომელია? აქ არ იდებანა თუ რა? არც აქ. არც აქ როგორც ყოველთვის. ხანდახან არა. წინ მოაიღებ. აქ ხო არა, აქ რაღაც გასაღებია. შეიძლება ეგ კარის გასაღები იყოს. არა, ეგ ერთხელ ვცადე, მაგრამ აზზე არ ვარ, მეც მაინტერესებს რისი. მოდი ერთი რო გავრეცხოთ. რაღაც ყველაფერს. ჩაიკოზე ხარ. ერთხელ სად მიდიხარ ბიჭო? აა. ვაიმე? ჩაიკოზე, ჩაიკოზე, ჩაიკოზე. ვიცი გოგო. არა, კარგად ვიცი ქ. რა გააკეთე ბიჭო? გაგიჟდი? ვაიმე? Oh, terrible. ვინ გააკეთაო? ვაიმე? ვერ ვხედავ. დაგვერხა. ჩემ სახელს ვხედავ, რომ ჩააქრე შუქი. დაგვერხა. რამე სიტყვი? დაგვერხა. მან მგონი დაგიჭიროს ვერ ერთი იმას. რა გააკეთა? ეხლა მეძებს, მაგ არც მიპოვის ხო? იმენა მიპოვის ხო? ანუ ნახე, იმენა გვიპოვის. შუქი იმიტომ ჩააქრო ბავშვებო, რომ ანუ ეგ ბავშვს შეიძლება ეგონოს რომ გავიდა და იმიტომ ჩააქრო შუქი, რომ ეგრე უფრო ხო. რას აკეთებს ქალბატონო? რა ქალბატონო? ნორმალური ხარ? ბატონო უფროსო. აუ, რა ვერ დამანება ამ ქალმა თავი. რა ვერ დამანება? ახ, შენი მიკროფონი გადაბრუნდა ე. მიკროფონი გამიტყდა რა მის. გავუშვით ასეა. გავუშვი. არ ქნა გაანებე თავი. სად არის? ანასტასია გაანებე თავი. სიმღერა არის და ჩუმად! არ არის. ვერ მიპოვეს. სიმღერა არის და სად არის ეგ გოგო? ჩუ? კიდე სიმღერა არ გამაგიჟო ეხა. მოწა, აი ეხა ავუწევ ხმას და ნახეთ სიმღერის ხმა. გამიკოვა? ფსო, აღარა. სად იყო? მამიკო, მამიკო საპირფარეშოს თუ უნდა დაგვერხა. გამიშვი. გადაწიე ფარდა. ო, შენი გული გამისკდა ბიჭო. მეგობრებო, წასული ეგ კაცი. ხო თქვი საპირფარეშოს შეუნდა თქო. აუ გული გამიხეთქა მეგობრებო, აბა თქვენც გაგიხეთქათ გული. წუთი. გაითიშა უბრალოდ ხო, ნუ მოკლედ მეგობრებო, გემშვიდობებით, გაგრძელებას ნახავთ მომდევნო ვიდეოში. ეხა რა უნდა ქნა? რა ვიცი, უნდა ვიმეცოდინო მე. და რა უნდა? დაალაიქეთ ვიდეო და გეხვეწებით დაალაიქეთ ვიდეო. გამოიწერეთ არხი. ხო, ნუ იმედია რომ ჩვენ ბევრი კომენტარი გვექნება. რა ვერ დავხურე ბიჭო რა. სიხია. ხო.